კომუნიკატორი. კომპანია Skype-მა სათარგმნის სერვისის Skype Translator-ის ტექსტური ვერსია გამოსცა, რომლის გადმოწერაც მომხმარებელს ონლაინ მაღაზია Windows Store-დან რეგისტრაციის გარეშე შეუძლია. ამჟამად Skype Translator-ი ხმოვან საუბრებს 4 ენაზე: ინგლისურად, ესპანურად, იტალიურად და ჩინურად თარგმნის, ხოლო ტექსტური ნაწილი 50 ენას ითვალისწინებს. Thank you. ტექსტური თარგმანის სერვისი სარგებლობისას მომხმარებელი წერს შეტყობინებას, ხოლო ადრესატი გზამილს მისთვის სასურველ ენაზე კითხულობს. I'm going to the beaches of Mexico. პროგრამა თავსებადია Windows 8-ისა და 10-ის ოპერაციულ სისტემებთან. Phone Expander ახალი პროგრამაა, რომლის მეშვეობითაც iPhone-ებსა და iPad-ებზე უსარგებლო ფაილების აღმოჩენა და მათი წაშლაა შესაძლებელი. მოხმარებელი პროგრამას კომპიუტერში აინსტალირებს, შემდეგ საკუთარ მოწყობილობას უკავშირებს და სერვისს ააქტიურებს. Phone Expander-ი კი ფაილების ანალიზს ახორციელებს, პოულობს და შლის სხვადასხვა პროგრამების ეგრეთ წოდებულ cache ინფორმაციას, რომელიც როგორც წესი უსარგებლოა და დიდ ადგილს იკავებს. გარდა ამისა, მაღალი რეზოლუციის ფოტო-ვიდეო მასალასაც აფიქსირებს და მფლობელი სურვილის შემთხვევაში შლის მოწყობილობის მეხსიერებიდან. წმენდის პროცესი 5-დან 7 წუთამდე გრძელდება. ამჟამად Phone Expander beta ტესტირების რეჟიმშია და უფასოა. თუ ქიმია და ქიმიური ცდები გაინტერესებთ, კომუნიკატორი წარმოგიდგენთ პროგრამას Chemist, რომელიც ერთგვარი ვირტუალური ლაბორატორიაა. სიმულატორის მეშვეობით მომხმარებელი საკუთარ iPhone-სა და iPad-ში ექსპერიმენტებს ატარებს, ამისთვის კი სპეციალურ სინჯარებს, მილებს, შტატივებს, სპირტქურებს, ძაბრებსა და სხვა ლაბორატორიულ საშუალებებს იყენებს. საინტერესოა ისიც, რომ პროგრამა რეაგენტებს, ანუ ქიმიურ რეაქციაში მონაწილე 200-მდე ნივთიერებას უყრის თავს, რომელთა განახლება ონლაინ რეჟიმში ავტომატურად ხდება. ფუნქცია ლეიბლის გააქტიურებისას შესაძლებელია ნივთიერებათა ტემპერატურის, კონცენტრაციის, სიმკვრივის, მასური ბალანსის, ხსნადობისა და სხვა მაჩვენებლების კონტროლი. საგანმანათლებლო პროგრამა Chemist iOS ოპერაციულ სისტემებთანაა თავსებადი. კომუნიკატორი.